ეროვნული უზრუნველყოფითა და შეძახილებით კომპანია RNG-ის თანამშრომლებმა ქუთაისში პარლამენტთან აქცია გამართეს. ნაციონალურ მოძრაობას და თავისუფალ დემოკრატებს მოუწოდებენ გამოსვლას და კითხვაზე პასუხის გაცემას, თუ რატომ ითხოვენ ისინი ყაჩაღიანის ბორცვთან დაკავშირებით საგამოძიებო კომისიის შექმნას. ჩვენ არაფერს არ ვანადგურებთ. ეს არის ჩვეულებრივი სამთო მომპოვებელი კომპანია, რომელიც აწარმოებს სპილენძის მადნის მოპოვებას და გადამუშავებას. ჩვენი აზრით, ჩვენ ფიქრობთ, რომ გარკვეული პოლიტიკური ჯგუფები, კერძოდ ეს არის ნაციონალური მოძრაობის, ასე რომ ვთქვათ, ნარჩენები ეწევიან მიზანმიმართულ დისკრედიტაციას კომპანიის და ჩვენ ფიქრობთ, რომ კომპანიის და სახელმწიფოს წინააღმდეგ მიზანმიმართულ ძირგამოთხოვნილ საქმიანობას ეწევიან. დღეს ჩამოვედით თორაქ სპეციალურად, რომ გავაპროტესტოთ ამ ნაციონალების ზუგს უკან ამოფარებული ამ კომიტეტის წევრების და ასე შემდეგ იმ ხალხის საუბრები, რომლებიც ძახიან, რომ იქ არის საყდრისი და სპეკულირებენ ამ თემით. იქ არანაირი საყდრისი არ არსებობს რა. იქ არის ჩვეულებრივ ყაჩაღიან ზგორა, რომელიც ექვემდებარებოდა დამუშავებას, სამთო სამუშაოებს, დაიწყო იქ სამუშაოები, იმ გორაზე იყო დამოკიდებული 13000 ოჯახის 13000 ადამიანის ყოფა. თანამშრომლები პროტესტ ხმამაღლა გამოხატავდნენ და აცხადებდნენ, რომ არავის მისცემენ წარმოების გაჩერების და 3000 ადამიანის უმუშევრად დარჩენის უფლებას. აქციის წევრებმა პარლამენტარებს ლუკა კურტაინძეს, დარეჯან ჩხეტიას და გუგული მაღრაძეს გააცნეს ის პრობლემები, რაც ხელს უშლით მუშაობაში და დეპუტატეს თხოვეს გამოსულიყვნენ და გაეცათ კითხვაზე პასუხი. რამდენიმე ხნის უშედეგო ლოდინის შემდეგ აქციის მონაწილეებმა პარლამენტში შესვლა და დეპუტატებთან შეხვედრა ითხოვეს. თუმცა როცა გაირკვა, რომ შენობაში შესვლის უფლება არ მიეცემოდათ, პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიას კვერცხები დაუშინეს. ჩვენზე კარგად ვინ იცის იქ რა იყო. აი მაგათ საერთოდ არც ბონისის რაიონი არ იციან და არც გოულია და გამოდიან და იძახიან იქ რაღაცა იყო. მოდი ჯერ ჩვენ შეგვეკითხონ რა იყო. ჩვენ უფრო კარგად გავცემთ პასუხს და რატო გამოყავთ ხალხი შეცდომაში, რატო შეყავთ და რატო მაკეთებენ ამას, ცნობილია იმისთვის, რომ გამოიწვიონ სოციალური აფეთქება. ჩვენ ნამდვილად არა ვართ ბარბაროსები, ჩვენ არა ვართ ვანდალები. ჩვენ ვენდობით აბსოლუტურად იმ ადამიანებს, რომლებმაც თავის დროზე სათანადოდ შეისწავლეს აღნიშნული ბორცვი, იმ არქეოლოგებს, იმ მეცნიერებს, იმ ჯგუფებს, ექსპერტებს, რომლებმაც დადეს სათანადო დასკვნები, რომ ეს არ არის არანაირი ძეგლი. თანამშრომლების განცხადებით, აქციაზე მხოლოდ მუშების ნაწილი იმყოფებოდა. თუ ისევ მოხდება საყდრისის წინააღმდეგ ნაბიჯების გადადგმა, აქციები გაგრძელდება და ქუთაისში მეტი ადამიანი ჩავა.